მეოთხე თაობის ინტერნეტ ტექნოლოგიის დასანერგად საჭირო რადიოსიხშირული სპექტრით სარგებლობის ლიცენზიების მისაღებად გამოცხადებულ აუქციონში მონაწილეობის შესახებ განაცხადი ჯერ არც ერთ მობილურ ოპერატორს არ შეუტანია. თუმცა როგორც ბიზნეს კონტაქტს კომუნიკაციების კომისიაში განუცხადეს, აუქციონში მონაწილეობის გაცხადებული ინტერესი გამოხატა ბილაინმა. კომისიამ აუქციონზე 10 მეგაჰერცის ოდენობის 800-იანი დიაპაზონის სიხშირე გამოიტანა, რომლის საერთო ღირებულება 48 მილიონ ლარს აჭარბებს. აუქციონში მონაწილეობის შესახებ განაცხადების მიღება 19 დეკემბრამდე იწარმოებს. შეგახსენებთ, კომისიამ მონაწილეობაზე გარკვეული შეზღუდვები დააწესა, რაც მობილური ოპერატორების მიერ სიხშირული რესურსების არათანაბარი ფლობით ახსნა. ანუ განზოგადო კომისიამ იმისთვის, რომ ამ ბაზრის ამ სეგმენტზე კონკურენცია იყოს უზრუნველყოფილი, დააწესა ზედა მაქსიმალური ზღვარი რადიოსიხშირული სპექტრის, რომელსაც შეიძლება ფლობდეს ოპერატორი. ამ ეტაპზე მაქტიკომი და ჯეოსელი ფლობს საკმარის რადიოსიხშირულ სპექტრს, რომ ისე რომ მათ არ დაიმატონ ახალი სიხშირული სპექტრი და მათი ლიცენზიების მოდიფიცირების შედეგად დანერგონ LTE მომსახურება და უახლოეს მომავალში შესთავაზონ მომხმარებელს. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მათ სურვილი აქვს და კონკრეტულად ამ აუქციონში მიიღონ მონაწილეობა, მათ მოუწევთ გარკვეული რადიოსიხშირული სპექტრის დათმობა და მხოლოდ ამის შემდეგ დაიშვებიან ისინი აუქციონზე.